ტურნირი ყოველწლიური გახდა და 10 წლის განმავლობაში ტარდება საიუბილეო წელს, როგორც ვიცი, მე-10 ტურნირია. მნიშვნელობა ის აქვს, რომ ევროპიდან ჩამოდიან სპორტსმენები და ხმალში და დაშნაში 14 წლამდელთა ტურნირი ევროპის ფარიკაობის კონფედერაციის კალენდრით არის გათვალისწინებული. ამისთვის წლების წინ საქართველოს ფარიკაობის ფედერაციამ გზესტეფონის გამგეობასთან ერთად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ეს ტურნირი შესულიყო ევროპის ფარიკაობის კონფედერაციის კალენდარში და მოხდა ესეც და ეს არის კარგი წელს. 8 ქვეყანაა წარმოდგენილი, ხვალზე გვიხილავთ. ეგვიპტელიც არის წარმოდგენილი ევროპის ფარიკაობის კონფედერაციის წესებით, შეიძლება სხვა კონტინენტის წარმომადგენელიც მონაწილეობდეს ტურნირში. ასე რომ ბავშვებისთვის ტურნირი კარგია, სამასახში ტარდება, სეზონი ახალი დაწყილია, პირველი ტურნირია ბავშვებისთვის და დანარჩენ მსვლელები შეხედავენ, გადაწყვიტავენ, როგორ ფორმაში არიან. წარმატებებს უსურვებ ყველა აქ წარმოდგენილ ბავშვს ლაღი ბრძოლებით და კარგი შედეგებით. ეს არის საერთაშორისო ტურნირი, რომელიც ტარდება 2012 წლის და დღემდე უბრალოდ პანდემიის დროს არ ჩატარდა, ხოლო დანარჩენის ბავშვებისთვის არის ძალიან კარგი. აი, ევროპული გამოცდილებას არის საერთაშორისო ტურნირებს უწერენ. ძალიან კარგი შეჯიბრია, კარგად ტარდება ყოველ წელს. უმნიშვნელოვანესია ნებისმიერი შეჯიბრი ამასაკის ბავშვებისთვის, მომავლისთვის, იმიტომ რომ გამოცდილებას ღებულობენ, ერთმანეთს უმოგობდებიან, ბევრს სწავლობენ. აი, ყველაფრისთვის შედეგისთვის მომავალი თაობა უნდა გაიზარდოს შედეგებზე და თუ ეს პატარა შეჯიბრებები არ გვექნება, არ დამ პატარა არ არის, მშვენიერი დიდი რიცხოვანი მონაწილეები არიან. ისე რომ ყველაფერი დადებითი არის ამ შემთხვევაში და ბავშვი ჩემპიონი გახდა. რა ვიცი, ეცადა რომ ყველაფერი გაეკეთებინა და გამოვიდა დღეს. ეს არ არის პირველი ტურნირი, რომელიც მოვიგე, ეს არის ზუსტად მესამე ტურნირი. ყველას ჩემ ასაკში ვუსურებ წარმატებას. ზესტაფონში ტარდება სიმონ საყვარელიძის სახელობის ტურნირი, სადაც მონაწილეობას ღებულობენ ჩვენი ზესტაფონელი მოფარიკავეები. გამოდიან ბავშვები წარმატებით და იმედია ფინალსაც იფარიკავებენ. გამოდიან ასევე პატარები შედარებით ასაკით და მათ წარმატებას უსურვებ. დიდი შრომის შედეგად ავიღე მეორე ადგილი. მადლობა ჩემ წვრთნელებს, რომ გვერდში მედგნენ. ვწდები, რომ გაიცად მეტი შედეგი დავდო. მე ძალიან გამიხარდა, რომ გავედი მესამე ადგილზე. უფრო მეტი შემეძლო, მაგრამ მესამე ადგილი ავიღე. მაინც ბედნიერი ვარ და ყველა მონაწილეს ვუსურვებ, რომ პირველ მეორე მესამე ადგილი მაინც რომელიმე რომ დაიკავა.